ხალ განვიხილოთ პელოპონესის ომის მეორე პერიოდი, რომელიც მოიცავს 415-404 წლებს შორის პერიოდს. ამ ომის განახლების ინიციატორები იყვნენ, ინიციატორი იყო ათენი. რომელმაც მოახერხა საკუთარი ასე ვთქვათ რესურსების მობილიზება, გარკვეული დანაკარგების ასე ვთქვათ ანაზღაურება, ფლოტის კვლავ ასე ვთქვათ გაძლიერება, სამხედრო პოტენციალის კვლავ გაძლიერება, ფოროსის ანუ გადასახადების, ყველაფერი მოხდა მოკავშირეებზე ზეწოლის შედეგად, ფინანსური ზეწოლის იგულისხმება ანუ გაზარდა ფოროსი ანუ მოკავშირეთა შენატანის ასე ვთქვათ წილი. თავარ სტრატეგიულ მიმართულება კვლავ დასავლეთი იქნა არჩეული, რადგან სწორედ ამ მიმართულებით სჭირდებოდა ათენს საკუთარი პოზიციების გამყარება, რადგან ის ეგეოსის ზღვაზე კვლავ დომინანტურ პოზიციაზე იყო. როგორც გახსოვთ, პირველი პერიოდის დროს ათენებმა მთელი რიგი გამაგრებული პუნქტები შექმნეს საბერძნეთის დასავლეთ ოლქებში. ეს იყო კითერა, პილოსი, კეთალენია, ცაკინტოსი და ასე შემდეგ. კერკირა ათენელების პოზიციას ამყარებდა იმ საზღვაო გზაზე, რომელიც მიდიოდა ეგრეთ წოდებულ დიდ საბერძნეთში, ანუ სამხრეთ იტალიაში და სიცილიაში. 421 წლის სამშვიდობო სავის მიუხედავად ათენელებმა სპარტას არ დაუბრუნეს კითერა და პილოსი. გარდა ამისა, ათენელებს იმედი ჰქონდათ, რომ თავიანთ სასარგებლოდ გამოიყენებდნენ სპარტასა და კორინთოს შორის დაწყებულ დაპირისპირებაში, რომელიც დაიწყო იმის გამო, რომ კორინთოს არ სურდა ნიკეას სავის პირობების მიღება და საერთოდ ეწინააღმდეგებოდა ათენთან საზავო ხელშეკრულებას. საერთოდ, მოკლედ, ამ სიცილიურ ლაშქრობაში, რომელიც 415-413 წლებში მიმდინარეობდა, მონაწილეობდა 200-ზე მეტი, 10,000 ჰოპლიტი და 28,000 მსუბუქად შეარაღებული მეომარი. ექსპედიციის სათავეში ჩაუდგა ათენის საუკეთესო სტრატეგოსები ნიკია და ლამახი და ამ დროს სტრატეგოსად წამოყენებული პერიკლეს ნათესავი ალკიბიადე. სიცილიაში შეჭრის საბაბი გახდა ერთ-ერთი სიცილიური ქალაქის სეგესტის დახმარებით მიმართვა ათენისთვის მეზობელი სელენუნტის წინააღმდეგ, რომელსაც ხას უჭერდა სირაკუზე. მოკლედ, ეს საბაბად იქნა გამოყენებული, თუმცა არსებობდა, რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი ათენელებისთვის, ეს იყო ათენელების გაბატონება მთლიანად სიცილიაში. ათენელები შეუდგნენ მთავარი ქალაქ სირაკუზის ალყას და გასანიშნავია, რომ ამ საქმეში მათ არანაირი მხარდაჭერა არ ჰქონდა თვით მათ მოკავშირეების მხრიდანაც. თუმცა, მიუხედავად ასე თქვა ათენელების თვითდარწმუნებულობისა, სირაკუზის ალყა წარუმატებელი აღმოჩნდა, მაგრამ მათ დასახმარებლად მოვიდნენ პელოპონესელები.
და ამან კარგულწლად გაუარესა ძალიან ათენელების მდგომარეობა. ათენელების ფლოტი, რომელსაც სტრატეგოსი დემოსთენე ხელმძღვანელობდა, გაანადგურეს საზღვაო ბრძოლაში 93 წელს. ხოლო სახმელეთო ჯარი, რომელიც ალყას შემორტყმული იყო, ალყას არტყმდა სირაკუს, ასე თქვათ, ეს სახმელეთო ჯარები თვითონ გახდნენ ალყას შემორტყმულები ზღვიდან, ამიტომაც ისინი იძულებული გახდნენ ალყა მოეხსნათ ქალაქისთვის და უკანაეხიათ სიცილიის სიღრმეში. თუმცა მათ სირაკუზელები დაეწივნენ და ათენელების ჯარის ეს ნაწილიც განადგურებულ იქნა. თვითონ ათენელების ჯარის ხელმძღვანელები ნიკია და დემოსთენე სიკვდილით დასაჯეს. ამ კამპანიის წარუმატებლად დამთავრებამ ფაქტიურად წერტილი დაუსვა ათენელების წარმატებებს მთლიანად ამ ომის განმავლობაში. ფაქტიურად აორთქლდა ათენის ეგრეთ წოდებული დასავლური სტრატეგია და მთლიანობაში ათენის ექსპანსიონისტური პოლიტიკა საერთოდ ეჭვეს დადგა. ამასთან ერთად თვითონ ათენში ამ ომის შემდეგ ძლიერდებიან ოლიგარქული წრეები, რომლებიც აყალიბებენ გარკვეულ საიდუმლო ორგანიზაციებს ათენში და ისინი მიზნად ისახავენ დემოკრატიული წყობის შეცვლას ოლიგარქიულით. მოკლედ, სიცილიური კატასტროფის შემდეგ სტრატეგიული ინიციატივა გადავიდა სპარტას მხარეს. უკვე სპარტელები ამის შემდეგ შეუდნენ უფრო ისეთი თანმიმდევრული და სტაბილური შემტევითი ოპერაციის განხორციელებას. კერძოდ, მათ შექმნეს ფორპოსტი, ანუ ისეთი პლაცდარმი, უფრო სწორად საკუთრივ ატიკაში დეკელეასთან, რომელიც 22 კილომეტრით იყო დაშორებული ჩრდილოეთით ათენს. აქ დატოვებული იქნა 10-ზე დიდი გარნიზონი, რომელიც პერიოდულად აჩანაგებდა მიმდებარე ტერიტორიას და მუდმივ დაძაბულობაში ამყოფებდა ათენს. ამ მუდმივი, ასე ვთქვათ, ბაზის შექმნა განაპირობა ის, რომ სპარტანელების მხარეს დაიწყეს გადასვლა ათენელმა მონებმა. ეს რამდენიმე ათასი, ამან ძალიან დიდი მასშტაბი მიიღო ამ პროცესმა და რამაც ფაქტიურად ატიკის და ათენის ეკონომიკის დეზორგანიზაცია გამოიწვია. ათენელებმა შეძლეს, მიუხედავად ამისა, გარკვეულწილად აღედგინათ თავიანთი ფლოტი და მოახდინათ თავიდან მობილიზება ჰოპლიტების. ანუ გარკვეულწილად მათ აღადგინეს თავიანთი სამხედრო პოტენციალი. სპარტელები ხვდებოდნენ, რომ ათენზე სრული გამარჯვებისთვის აუცილებელი იყო ორი ამოცანის შესრულება. პირველი, მათ უნდა შეექმნათ საკუთარი ფლოტი, ხოლო მეორე, მათ უნდა მოეხერხებინათ ათენის საზღვაო კავშირის დასუსტება, ამ კავშირში შემავალი ქალაქების გადმობირების გზით.
პირველი მიზნის განსახორციელებლად სპარტა დახმარებისთვის მიმართა სპარსეთს, რომელიც როგორც ის ტრადიციულად ბერძნების ტრებად იყო მიჩნეული და თელიელა და გაერთიანებული იყო ერთდროს ამ საერთო მტრის წინააღმდეგ. სპარსელებმა დახმარება აღუთქვეს სპარტელებს, თუმცა მათ საკუთარი პირობები ჰქონდათ, კერძოდ მათ მოითხოვეს, რომ კონტროლი აღედგინათ, ან კონტროლი დაეწესებინათ ათენელების მცირე აზიელ მოკავშირე ქალაქებზე. ფაქტიურად აქ მათ უნდათა გაბატონებულიყვნენ. სპარტა, რა თქმა უნდა, სპარტა უბრალოდ თავი შეიკავა პირდაპირ პასუხისთვის, მაგრამ არ შეწინააღმდეგებია ამ მოთხოვნას. 92 წელს სპარტელებმა და მათმა მოკავშირეებმა დაიწყეს 13 ფლოტის შექმნა. ამ ფლოტს უნდა ემოქმედა ეგეოსის ზღვის აუზში, სადაც უნდა განვითარებულიყო ძირითადი სამხედრო ოპერაციები. სწორედ აქ გადაწყვიტა სპარტამ ძირითადი დარტყმა მიეყენებინა ათენისთვის. 92 წელს აჯანყდა ათენის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოკავშირე ქალაქი ხიოსი. მათ ხარს უჭერდა იონიელი ქალაქები კლაზომენი, ერითრია, თეოსი, მილეტი. 91 წელს მთელი იონია განუდგა ათენს. მოკლედ იმისთვის, რომ მხარი დაიჭერათ სპარტელებს აჯანყებულებისთვის, მათ გააგზავნეს საკონცენტრირებული ფლოტი, რომელიც 100 რეალისგან შედგებოდა. ამასთან ერთად საინტერესოა, რომ ერთ-ერთი მხედართმთავარი და სარდალი ამ სპარტელების ამ სამხედრო ნაწილის იყო ათენელი სტრატეგი ალკიბიადე, რომელიც სპარტას მხარეზე გადავიდა. ამიტომაც მან სპარტას ჰქონდა გარკვეული უპირატესობა, რადგან ის ადამიანი მომხარეს იყო, რომელიც ძალიან კარგად ერკვეოდა ათენის შიდა სამზარეულოში, ასე თქვათ.